Гушин, Украине сагарев сакмета министрма Димитро Кулебам ганацхада, ром цина куирас НАТОс министрептан шехвадрис парглебши саубари конда Америки шеертебули штатеби сахамцифом диван Энтони Блинкентан ам саубрис диди нацили кис сорет дахмареби сакит хсехебода. Исрац чеми коллегис гангавиге имец мадзлевс, маграм эс Америкули политик из гадацхватилеба, эс Америкули парламент из гадацхватилеба, амитов мат давутовеб тамас Украинис мхридан хвела донезе мимдинареобс мушаоба, ром эс гадацхватилеба Роулад Мирон ганацхада Кулебам. Ассет да схва дагуянебул гадацхватилебс шеэрегебис мицодебис дабл темпс, контршетебис дабрколебис эрт-эрт мтавар факторад асахелебс Дэвид Петреуси, Америкис шеэртебули штатебис ცენტრალური სადაზვერო სამმართველოს ყოფილი მეთაური. Миси თანაავტორობით დაწერილი ახალი წიგნი, რომელშიც განხილულია კონფლიქტები და ომის წარმოების ევოლუცია 1945 წლიდან უკრაინამდე, სწორედ რუსეთ-უკრაინის ომის გაკვეთილების ანალიზს ეთმობა. Გამოვყოთ რამდენიმე მნიშვნელოვანი ეპიზოდი. Петреусис ხედვით. Ხედვიდან მისი თქმით იყო ჩამორჩენა დასავლური შეერაღებიდან მიწოდების ტემპებში. Მაგალითად, აბრამსების ტანკებმა უკრაინამდე ცოტა ხნის წინ ჩააღწია. დაგვიანებული იყო ლეოპარდის ტანკების მიწოდებაც. იგივე ხება კასეტურ ჭურვებს, შორი რადიუსის რაკეტებს, დასავლური წარმოების თვითმფრინავების შესახებ გადაწყვეტილებებს. Ამ თემაზე ორი ვრცელი პუბლიკაცია მოამზადა Washington Post-მა უკრაინისა და ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო და პოლიტიკურ მაღალჩინოსნებთან ინტერვიუებზე დაყრდნობით. Უკრაინის კონტრიერიშის სირთულეების ჩამონათვალშია საჰაერო უპირატესობის არ ქონა, რაშიც უკრაინის შესაძლებლობები რუსეთის რესურსებს მნიშვნელოვნად ჩამორჩება, ასევე მთავარ ფაქტორებს შორის სახელდება ოპერაციის დაგვიანებული დაწყება და უკრაინული არმიის არასაკმარისი მოდერნიზაცია. Როგორც ჩანს, ვერ ხერხდება ერთიან სტრატეგიასა და ტაქტიკაზე შეთანხმება პოლიტიკურ და სამხედრო პირებს შორის. Ასევე ხაზგასმულია რუსეთის თავდაცვითი ზღუდეების სიღრმე, რომლის აღმართვასაც უკრაინამ ხელი ვერ შეუშალა. ამის მიზეზად დამატებითი შეიარაღების სიმცირე და ახალი შენაერთების არასაკმარისი წუთნა სახელდება. Მაგალითისთვის, ზაპოროჟიეში დაწყებული იერიშის მთავარი ძალა 47 მექანიზებული ბრიგადა იყო, რომლის პირადი შემადგენლობის 70%-ს მობილიზებული პერსონალი შეადგენდა და არანაირი საბრძოლო გამოცდილება არ ჰქონდა. შესაბამისად, იერიში პირველივე დღეს ჩავარდა, არა და გეგმის თანახმად 24 საათში 14 კილომეტრი უნდა დაებრუნებინათ. Амас моква залужнис брзанеба тактикис цвлилебазе, асеве ирквева ром тавдапирвелад америкелебис рчева иго. Самхредши концентрирება და პირდაპირი მექანიზებული штурმის დაწყება, მაგრამ უკრაინელებმა ძალების სამ ფრონტზე გაშლა და ერთდროულად იერიშების წამოწყება არჩიეს. Ხომარი მარჯვებს პუტინი უკრაინასთან ომში. Ალბათ რამდენიმე თვის წინ ვერ წარმოვიდგენდით, რომ ამ კითხვის დასმა საფუძველი ექნებოდა, თუმცა ჟურნალმა ეკონომისტმა გამოაქვეყნა ასეთი ანალიზი, რომლის მიხედვითაც რუსეთს შეუძლია გაიმარჯვოს და პირველ რიგში თუნდაც იმის გამო, რომ პუტინმა მოახერხა რუსეთის საომარ რელსებზე გადაყვანა და თავისი ძალაუფლების კიდევ უფრო მეტად განმტკიცება. ის მზადაა ფრონტზე უზარმაზარი ადამიანური დანაკარგისთვის. ამასთან მომავალ წელს რუსეთს ექნება მეტი დრონი და საარტილერიო ჭორვი. Შეიმუშავა რადიოელექტრონული ომის წარმოების წარმატებული ტაქტიკა. Მოკლედ, სტატიაში ვკითხულობთ, რომ უკრაინასთან შედარებით რუსეთი უფრო ხელსაყრელ ვითარებაში აღმოჩნდება და უაზრობა იმის იმედად ყოფნა, რომ პუტინის რეჟიმი დაემხობა. ანალიტიკოსების ხედვით, ამ პროცესებში მნიშვნელოვანი გავლენა ექნება შეერთებული შტატების შემდგომ ნაბიჯებს, რაზეც დიდწილად არის დამოკიდებული ევროპის შემდგომი მოქმედებები. ევროპის პოლიტიკურ ელიტას უკვე კარგად აქვს გააზრებული, რომ თუ ამ ომში უკრაინა მარცხდება, შემდეგი სამიზნე სწორედ ევროკავშირის წევრი ქვეყნები იქნებიან. Ანალიტიკოსების ნაწილის ხედვით, ეკონომისტის სტატია მთლიანად დასავლეთს მიემართება და ის ნაკლებად ეხება რეალურ მდგომარეობას. Ამ კონტექსტში ყურადღება მიიქცია პოლონეთის ეროვნული უსაფრთხოების ბიუროს ხელმძღვანელის პროგნოზმა, რომელმაც არ გამორიცხა, რომ რუსეთსა და ნატოს შორის ომი შესაძლოა 3 წელიწადში დაიწყოს. იაცეკ სევიერას მიაჩნია, რომ აღმოსავლეთ ფლანგზე მყოფი ნატოს ქვეყნები უკვე უნდა მოემზადონ კონფრონტაციისთვის, გააძლიერონ პოზიციები და შეაკავონ აგრესორი. ის პოლონეთის არმიის რაოდენობის შემდგომ გაზრდას ითხოვს. Ამდენ ნეგატიურ ცნობასთან ერთად კი სრული სურათის აღსაქმელად კიევის წარმატების იმ ფრონტზეც უნდა მოგიყვეთ, რომელსაც ნაკლები ყურადღება ექცევა. საუბარია შავ ზღვაზე, სადაც უკრაინამ ყველას გასაკვირად შეაკავა რუსეთის შავი ზღვის ფლოტი და უფრო მეტიც მოსკოვის თანხმობის გარეშე მაინც განაგრძო მარცვლეული შეთანხმება და ხორბლის ექსპორტი, ასეთია იელის უნივერსიტეტის პროფესორის ტიმოთი სნაიდერის ხედვა.
Историкосма даамата ромес диди самхедро да стратегиули царматеба адам холод рамденим мсоплио гамоцемам гаашука из сатанадот. Тунца. Хвелас гуахсос, крейсер маскуас чадзирва цнобили гзамнили кунзул змейни дан русули гемис мисамартит гансак утребит чтамбеч дави сурати ихо асаве апеткеба хиримис хидзе датан араэртхал. Схватаешь, русский смир аннексия был хейлим шиапет кебеби и гушина. Сами сам сахвал видео, да потом масалас. Телеграм архебит адгилобри веби арцелебен. Калак керчис махлоблад сумцире отсдаати апет кебе мохта. Апет кебеби и гоп пеодосия сада симферополши. Цегрец одебули керчис дигивер хейлимис хиттан дебаре районс электроэнергии смит одебаше утсдада хидзе. Автотранспорт из мимос ладроби чечерда. Русский стал да цуис сам министрос информации. Сахайро тал да цуис ашуалебебит азовис суис акваториста хейлимис тавзе. Канад гурес отстаури у пилото сапрени аппараты, киде от самет их зад дай чирес. Русский ставдец и сам министр Исавихенепс стандартул формулиребас ром, агиквета Киевис режимис мцтелоба твитм принавис типис у пилото сапрени аппараты бит кане хорцелебина террористули шетева. Украина с хилим за гушиндели шетевише сахаб джерджеро бидара период ком замет абзар гавцелебуа официалур цнобеби апет кебебит гамоцолу шетегебзе. Украина с канонир сам мизне дакус гамоцхадебули русати смир ур, ятас тотхмети цлидан анексиребул хилим шерсебули сам хедро, тас хва объектаби матшорис русати смир ашенебули керчи сигиве хилим из хиди ромелиц, Украина с нахевар кунзул сакав ширепс русати спедерациясан. Ур, ятас отста ур цлис октомбер шида мин бинарец лис ивлис шимам хтар мацлир ма апет кебеб ма хидим нишнелуна да азиена. Десятскаши русули хомалди Павел Державини да азианес. Манамде сектемберши да и бомба русетис шавинскуис плоти штабиц. Тхианобашки омис периодчи Украинам сумцире текусмери русули геми гаанадгура. Хилимзе ериши сашуалеба Украинес дицила дасавлютис миермиц одебули ракетабите да шеерагабит миет сам сапсхисинешем дгомма русулма плотмаки нелнела Севастополис датоеба да изгода новоруссийскши гада и нацо ромель цакма учурса асабрзолом укмедебебиден да анонса мудмиви сазвоо базис гахсна окупиребули Абхазетис очамчили спортши. Рогорц Зеленским ткуам, русетис самхедро плотус агар шеудзлия мокмедеба шавизгуис дасавлет нацелши да тоевепс хейримс, гац аналитикосебис азрит цори шефасеба. Киевши амбобен ром даматебити шеерагебис дроулад мигебис шемтхоаши Украина упро шорсац мисцудеба русул гемепс. Русский сада Украины с реалистов шансов, что не одно могу я не бить гану и хилавт. Полковник Лаша Беризестанда, шеи арагеби специалист Гига Инашултанертат, дискуссии с форматами. Мат асеве в китхавт Украины сам хедрода политикур хемцганелубаши арсабул дапири спиребазе. Рашид Ахла, ахал фигурантат Киев исмери Виталий Кличкоц Чайрто. Рекордсман шеи цари улгамо цемастан интервью шиганат схада и танхмеба генерал Залужни с ромоми чихши шевидами сиветкмит зогджер. Адамианемс арсурт симартлис Мосмена Украина შეუძლია მოატყუოს ხალხი და პარტნიორები, მაგრამ ამას არ გააკეთებს. Ჩვენმა ზოგიერთმა პოლიტიკოსმა გააკრიტიკა ზალუჟნი იმის გამო, რომ მისი მკაფიო სიტყვები უსამართლოა, მე მხარს ვუჭერ მას, აღნიშნავს კლიჩკო. Мас журналистам ასევე ჰკითხა, გაკვირვებული იყო თუ არა არმიისგან განსხვავებით პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის პოპულარობის კლებით, კლიჩკომ უპასუხა, რომ არა. Халхи хедабс, винарис эффектури да винара. Беори молодини ихо да арис. Зеленски ихтис дашве були шецтомеби сапасурс. Халхи сагутар таузе китхеба, ратом аруихави тукет момзаде були амомистуис. Ратом уархобта Зеленски болот сутамдерум асе мухтебодан, ратом уахерхез русебма асе срапат киевам де мухцева. Ихо дзалиан беори информация, ромелит симартлес аршее сабаме бода. Мюхедава тамица президенти тхезем нишнолован рол сасрулепс. Тачуан мас омис дасрулебам де унда давучирот мхари. Маграм амомис болос хвела политикоси гада ихтис. Ставить армате бебиса да царумате блобиса пасурс. Ако е кличко амбовс аром ахласи сулеле икнеба мис политикур амбициевзе, кердзот са президенту амбициевзе пикри радган Украинис рогор цахам ципос арсебо бисакит хитцхдеба. Мокле Зеленский залужный стапы диспереба дрис эсрик ширчеба да ахал масштабе псидзенс. Конфликт за гамоцема экономисти шемдек цэрс даму кидебели Украину ли гамоцема украинская правда. Эртерти цхарос мткицебит ромелис генерлис ахло гаре моцвиз зарма мадгенелия украинис президент тавдацвиз залеби зогирт метауртан контакти акус армиис мтавар сартлис Валери залужнис гвердис авлит да зогджер икнеба штабе чирлеба титко Зеленскис ориса хеоби шерегабули залеби хавск арги ромелсат сахмелето залебис метаури генерали сирски хамзуадалобсат суди ромелис
залужни се кој дебареба. Кортскамот се мискаро амбоб се схел судскопс, мтавар сардлис демотивација старац, мтавар е хел сушлис, мтели армис хел нзванелобаш. Мисиот снобит Зеленски залужни згурди завлит, пак добриват шекна схода схва саджари со шенаертис метауребтан уртиортобис паралелури археби, мачори сахмелето да сахайро залебис метауребтан сирски сада улиш чуктан. Скаростран ахмат метауребтан пирдапири контакти шесадзула, Зеленскис мушаобас упрост рапсхдидес, маграм дестабилизација шиак залужни смушаобас ширадган информацијс нацлс вегари репсмис ушуало дакондебаребаш им копи метауребискан. Իգիվեք ամոցեմ արձելեպ ծնովաս, ռոմ կիևշի վիզիտի, սաս ամերիկի շերթեպուլի շտատեպի սախմցիպոմ դիվանս Վալերի զալուժնիմ պրեզիդենտիս օպիսիս մխրիդան սամ խետրոսակմեպշի չարևազ է մողուխա։ Մոգույան Ասև է գամոցեմ իսմ տկիցեպիտ Ուկրայինիս պրեզիդենտիս ադմինիստրացիիս դակվետիտ ռեգուլարուլա դատարեբեն սոցիոլոգի ուր գամոք իտխասրոմելի ծաչվենևս, ռոմ զալուժնիս ռեյտինգիս տաբիլուրադ իզրտեպա։ Պրեզիդենտիս օպիսիս էրթերթ տելեգրամ արխսի ախլխան գամոք էղնեբուլի շետեկիտաց սա պրեզիդենտու արջևնեբի ռոմ տարդեպոտես զելենսկի պիրվել տուրշի մի իղեպ դախմեպիս դա ախլոյվիտ 47%-ց, ամ գամոքի տխիս սրուլի վերսիտ զելենսկի մեորը տուրշի զալուժնիստան էրթատ գավիդոտադ Իսև ոստինիս վիզիցտա զալուժնիստան շեխոդրիս էրցա ինտերեսո դետ ասունդամի վուբրունդետ, կամոցեմ ամտկիցեպցրոմ ամերիկել մաղալ չինոսանս զալուժնի մուտխրա, ռոմ Ուկրայինաս դասախուլի սամխեդրում իզնեբիս $800 მილიარდი შეიარაღება და სხვა ტიპის რესურსი. Русети ки Украјни се инаагомде умши мизне биз када хедвис мизезепс верхедав само што сакам Сергеј Лавровма е утос шеходришем дека ми ту прес конференција за ганат хада и сирц унебаром едрезо да були специјалур сам хедро операција схем тугановба мицис рам мизне биз михтева стилопста кој лапер зумаглесим тавар сардали а контролепс ам гзамниле биз понзе ки титко сум харепс шорис диалоги ше сад зебло базе ке тебе акцента би тумца Украјна и се виме орепсром окупација испиро бепши мола пара ке беше узлебели да русети с концепција сап Հոտա կավշիրի սաղտգենա։ Դուքորձ Ուկրայնիս պրեզինետիս ադմինիստրացիս խմձղանելիս մրջևելմա Միխելով ոդոլյակ գանմարտա Հուսատիստույս թավարյա Ուկրայնազը կոնտրոլիս դամկարեպը դա ես աշկարա միզանիա։ Цитата, Русец аж сурс мола паракеба, мат асети варианти аракц. Русец сурсом даве хмарот операциули паузис мигебаши сами твит, екуси твит фронтис хазис гагенуаши. Андроис ганмало баши окупантеви мобилиз дебияши авсебен резервепс, та са информацио шетевас, рац шездребам кацра дайцхебен. Тхоа подолякма. Ես պրոգնոզի ռոգործ չանս կարգադակտ կա ազրեպուլի Եվրոկավշիշի, որիատաս ոծդահոտ խորիատաս ոծդաշույի ծլեպս է գատվլիտ Եվրոկավշիրի ամզադեպս դա ախլոյբիտ հորմոծդահատի միլիարդի Եվրոս ոդենոբիտ պինասուրի 27-ի ծևրի կեղանա, 45-ը դեկեմբերս գամարդուլ սամիձի ամ դախմարեպիս պակեց կենչ սուխրիստունց արսեպոս շեշ պոտեբարոմ դախմարեպա շեից լեպա դաբլոքոս ունգրետմա։ Ամավետրոս Եվրոկավշիրի ացխադեպցրոմ մաս ակս սատադարի գոգեգ մատու բուդապեշտի վետոս գամոյի խերեպց թումցա։ Որբանիս մուկարասուլ պրո ռիալ ուրի խտեպա ունգրետիս մարդուելմա պարտիան պարլամենց ուկեց արուտգինա ռեզոլությա, ռոմիտաց մթարուբաս մողուծոդեպց մխարի արդավուջիրոս Ուկրայինիս Եվրոկավշիրի գացե Դոկումատիս մի խետվիտ Ուկրայինաստան մոլապարակեպը բիզդացխեպա արեմ սախուրեպա ունգրետիս ինտերեսեպս մի ունգեբելի ախովել գարի պոլիտիկուր թու պինասուր զեցոլա ռոմիս միզանից ունգրետիս պոզիցիիս ծուլիլեպա։ Մանամդ է ռադիոթավի սուպլեպամ գարձելա ինպորմացիարով Վիկտոր Օրբանմա Եվրոպուլի սապճոս պրեզիդենտ Չարլ Միշելս կիդևերթից էրիլիտ մի մարդադա մողուծոդա Եվրոկավշիրիս լիդերթա սամիտիս ծին ար շեքմնաս գադացպտիլաբիս միղեբիս մոլոդինի ռատգան ես ուսապուծլուա Ուկրայինիս պոլիտիկուրի դա տեխնիկուրի մոմզադեպիս դոնիս գաթվալիս ծինեմիտ։ Կիտեմերթիս ամծուխարով վետո բուլգարետիս պրեզնետմա Հումեն Հադելմա բուլգարետիս է դա Ուկրայինիս չետախվեմի շեսրուլեպազ է ուարի տկա Հումենիս Ուկրայինիս տույս ասի ճավշան տրանսպորտի որիս միծոդեպաս իտուալիս ծինեպտա։ Մաս բուլգարեջի պրորուսուլի պոլիտիկիս գատարե բաշիս դեպեն բրալս, ճավշան տրանսպորտի որեմիս գադացեմաստան դակավշիր էպիտ, շետախպեպաս խելի ռվաղգվիստոս Սոպիեշի մոյոցերա, դա ծամետ նոյմբերս կիևշի բուլգարետի շինագասակմետա մինիստրս շորիս, ուծոր նոյմբեր սամ շետախպեպիս ռատեպիցիրեպա
მოახდინა ბულგარეთის პარლამენტმა. Ბულგარეთის პრემიერ-მინისტრ ნიკოლაი დენკოვის თქმით, პარლამენტი მაინც შეძლებს პრეზიდენტის ვეტოს დაძლევას. Ცნობისთვის, ბულგარეთის მთავრობა პრემიერ-მინისტრ ნიკოლაი დენკოვის მეთაურობით უკრაინის გულმხურვალე მხარდამჭერია. НАТОს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის განცხადებით კი ზოგიერთი ქვეყნის პოზიციის მიუხედავად ალიანსი უკრაინის დახმარებას გააგრძელებს. НАТОს წევრები უზრუნველყოფენ რაკეტების, საჰაერო თავდაცვის სისტემების, თანამედროვე საბრძოლო ტანკების მიწოდებას. ეს ყველაფერი მნიშვნელოვანი თანამედროვე დახმარების მაგალითებია უკრაინის დახმარებას. უწევთ, რადგან ეს ჩვენი უსაფრთხოების ინტერესებშია დარწმუნებული ვარ, НАТОს მოკავშირეები უკრაინისთვის არსებითი მხარდაჭერის აღმოჩენას გააგრძელებენ. Амбопс Столтенберг. Амастан ის აღნიშნავს, რომ ალიანსის მოკავშირეები არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საქმითაც აჩვენებენ, რომ უკრაინას მხარში უდგანან. Საინტერესო სტატისტიკასაც გაგაცნობთ, როგორც ირკვევა უკრაინას ყველაზე მეტ ჭურს შეერთებული შტატების შემდეგ სამხრეთ კორეა აწვის. Washington Post-ის ცნობით, ქვეყანამ ომში მყოფ სახელმწიფოს სულ რაღაც 51 დღეში მიაწოდა იმაზე მეტი ჭურვი, ვიდრე თელმა ევროკავშირმა. საუბარია 300,000-ზე მეტ 155 მმ-იან ჭურვებზე სამხრეთ კორეას მსოფლიოში, სხვათა შორის 155 მმ-იანი ჭურვების უდიდესი მარაგი აქვს.